მოგესალმებით. ვისაუბროთ ელექტრონულ კალენდარზე, რომელსაც ძალიან ბევრი თქვენგანი იყენებს ისედაც და ძალიან აქტიურადაც, თუმცა ვფიქრობ, რომ არის გაუმჯობესების შესაძლებლობები და მივაქცევ თქვენს ყურადღებას აი იმ კონკრეტულ საკითხებზე, რაც უნდა ჩავსვათ ხოლმე ელექტრონულ კალენდარში. პირველი, რასაც ვსვამთ ელექტრონულ კალენდარში, ეს არის განმეორებადი საკითხები. განმეორებადი საკითხები არის საკითხები, რომელიც რაღაც სიხშირით მეორდება. მაგალითისთვის შეიძლება გაქვთ სამსახურში ორშაბათის თათბირი, ანუ ყოველ 4 შაბათს დილის 10 საათზე შეიძლება გაქვთ რაიმე კომიტეტი, ან პარასკევს დღის ბოლოს შეიძლება გაქვთ გუნდის რაღაცა ერთად შეკრება და რაღაც კონკრეტული საკითხების განხილვა, ხო? თუ გაქვთ ასეთი საკითხები, ჯობს რომ ეს იყოს კალენდარში ჩასმული ზუსტად აი ამ განრიგით. კალენდარს აქვს ამის ფუნქცია, რომ ვთხოვოთ, რომ გაიმეოროს ის კონკრეტული საკითხი, რასაც ჩავსვათ კალენდარში, რაიმე სიხშირით, რა სიხშირესაც ჩვენ მივუთითებთ. შეიძლება ეს იყოს ასევე ისეთი საკითხები, როგორიც არის რაიმე წრეზე სიარული, ხო? ანუ ინგლისურზე სიარული, ცეკვაზე სიარული, ხატვაზე სიარული და ასე შემდეგ, რასაც ვაკეთებთ თუნდაც სამსახურის გარეთ. მეორე, რაც ჯდება კალენდარში, ეს არის ერთჯერადი საკითხები და ერთჯერად საკითხებში იგულისხმება საკითხები, რაც გვაქვს გასაკეთებელი ჩვენს თავთან ერთად. ანუ ეს არის გარკვეულწილად შეხვედრა ჩვენს თავთან, ხო? შეიძლება სტრატეგიაზე გვაქვს სამუშაო, შეიძლება რაღაც კონკრეტული დოკუმენტი გვაქვს დასაწერი, ან წასაკითხი და გასარჩევი კონკრეტული დოკუმენტი და ასე შემდეგ, რასაც სამსახურში ვაკეთებთ ხოლმე. მესამე, რასაც ვსვავთ ელექტრონულ კალენდარში, ეს არის შეხვედრები და სხვათა შორის შეხვედრებს როგორც წესი სვამენ ხოლმე ადამიანები კალენდარში, ვინც იყენებს კალენდარს, ну ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანების მხოლოდ შეხვედრებს სვამს კალენდარში, რაც ну მთლად სწორი არ არის, კარგია, ცხადია, თუმცა სხვა საკითხების ჩასმაც ძალიან მნიშვნელოვანია. შეხვედრებში იგულისხმება ნებისმიერი შეხვედრა, თქვათ შეიძლება კოლეგებთან ერთად რაღაც კონკრეტული ერთჯერადი შეხვედრა გვაქვს და დავნიშნეთ თქვათ მომავალ 4 შაბათს რომ განვიხილოთ ახალი პროექტის რაღაც ვადები და მიზნები შეიძლება, ხო? ეს არის შეხვედრა, რომელიც უნდა ჩაჯდეს კალენდარში. და მეოთხე, რასაც ვითვალისწინებთ და რასაც ვსვავთ კალენდარში, ეს არის გამოყოფილი დროები. ეხლა რას ნიშნავს გამოყოფილი დრო? გამოყოფილი დრო ნიშნავს ერთგვაროვანი საკითხებისთვის გამოყოფილი რაღაც დროის ხანგრძლივობა. მაგალითისთვის შეიძლება ყოველდღიურად დილით 1 საათი მქონდეს გამოყოფილი მეილების შემოწმებისთვის და გაგზავნისთვის. მაგალითად, არასწორია, რომ კალენდარში ჩავსვათ ისეთი საკითხები, რასაც ჭირდება 20 წუთზე ნაკლები, 20 წუთზეა დახევარ საათზე ნაკლები და ამისთვის იყენებენ გამოყოფილ დროს. ვსვამთ კალენდარში, ვთქვათ, მეილებისთვის განკუთვნილ დროს და ანუ სათითაო თუ 10 მეილი მაქვს დასაწერი, სათითაოთი მეილების ჩამონათვალს უკვე კალენდარში ესე 5-5 წუთის ინტერვალით არ ვუთითებ. ასევე შეიძლება გქონდეს ასეთი გამოყოფილი დრო, მაგალითად, გამავალი სატელეფონო ზარებისთვის და სხვა მსგავსი საკითხებისთვის. კიდევ ორი რჩევა, რაც არის გასათვალისწინებელი ელექტრონული კალენდრის დროს, არის ის, რომ ელექტრონული კალენდრის მოხმარების დროს არის ის, რომ სამსახურებრივი და პირადი საკითხები აუცილებლად უნდა იყოს ერთ კალენდარში. ხშირად დაშვებული შეცდომა ზუსტად არის ესეც, რომ ადამიანები იყენებენ კალენდარს, თუმცა მხოლოდ და მხოლოდ სამსახურებრივი საკითხებისთვის და ყოფილა შემთხვევები, როცა რაღაც კონფლიქტი მომხდარა, ასე ვთქვათ, დროის კუთხით და პირადი საკითხი დარჩენიათ გაუკეთებელი, მაგალითისთვის მე პირადად მქონია წლების წინ შემთხვევა, როდესაც ჩაწერილი ვიყავი ექიმთან, პირობითად პარასკევს 10 საათზე, თუმცა ეს არ მქონდა კალენდარში ჩანიშნული და ამის გამო რაღაც კონკრეტული შეხვედრა დაინიშნა ზუსტად იმ პერიოდში მკითხეს და ვუთხარი, რომ კი მცალია, უბრალოდ არ მახსოვდა ეს, რომ ჩაწერილი ვიყავი ექიმთან და ბოლოს აღმოჩნდა, რომ ვერ მოვახერხე ექიმთან წასვლა. ამიტომ გვირჩევენ, რომ ერთად იყოს ეს ყველა ინფორმაცია და ნებისმიერი შეხვედრის დანიშვნისას ან ნებისმიერი რაღაც ჩვენს განრიგში ცვლილების შეტანისას აუცილებლად ჩავიხედოთ კალენდარში, რაც არ უნდა დარწმუნებული ვიყოთ, რომ ის კონკრეტული დღე და საათი გვაქვს თავისუფალი. და ასევე მეორე რჩევა, რაც კიდევ დამატებით არის კალენდართან მიმართებაში, არის ის, რომ არასდროს გავავსოთ კალენდარი სრულყოფილად. ჩვენ თუ 8 საათს დავიგეგმავთ, თქვათ, ხვალინდელ გეგმას თუ ვადგენთ სამსახურისთვის და თუ სრულად 8 საათს დავგეგმავთ,
ეს იქნება მიუღწევადი, იმიტომ რომ ძალიან იშვიათი შემთხვევაა, რომ რასაც დავგეგმავთ, ზუსტად ისე შევასრულოთ. ზოგადი სტატისტიკა ასეთია, რომ გეგმა 60-65%-ით იცვლება. თითოეული ჩვენგანი შემთხვევაში შეიძლება განსხვავებულად იყოს, მაგრამ გვირჩევენ, რომ მინიმუმ 30% კალენდრის დავტოვოთ თავისუფალი, ზუსტად აი ესეთი საკითხებისთვის, რაც მოულოდნელად ჩდება ხოლმე ჩვენს სამუშაო განრიგში. რო გქონდეს ცვლილების საშუალება. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ თუ სრულად დავგეგმავთ დღეს, ეს შეიძლება კალენდარი შეიძლება გახდეს ძალიან მნიშვნელოვანი სტრესის წყარო ჩვენთვის, რაც ნამდვილად არ გვინდა, იმიტომ რომ გვინდა რომ დაგვეხმაროს პროდუქტიულობაში და არა ის, რომ პირიქით ხელი შეგვიშალოს და ამით სტრესი გაგვიზარდოს. შესაბამისად, გთხოვთ, რომ გაითვალისწინოთ მიღებული რჩევები, სრულყოფილად გამოიყენოთ კალენდარი არა მხოლოდ შეხვედრებისთვის, არამედ სხვა გასაკეთებელი საქმეებისთვისაც და გისურვებთ პროდუქტიულ, წარმატებულ სამუშაო დღეებს. დიდი მადლობა და გამოიწერეთ ჩვენი YouTube-ის არხი სხვა საინტერესო ვიდეოებისთვის.